მუხრანის სახელი, აი მარტო სახელს რომ თქვი მუხრანი, ყველა ქართველს ნებისმიერი თაობის წარმოუდგება მუხრან მაჭავარიანი. ძალიან ბევრმა ვიცით მისი ლექსები და გავიზარდებით ამ ლექსებზე, მაგრამ ჩვენ არ ვიცით მისი კიდევ მეორე მხარე, რომელიც ჩანაწერებში გამოჩნდება, ასე რომ ძალიან ბევრ კითხვას წინა სიურპრიზის და დღესასწაულიც. ეგ წიგნი არის საშუალება იმისა, რომ სხვა მხრიდან და სხვანაირადაც გავიცნოთ ეგ დიდებული პოეტი და საზოგადო მოღვაწე. ასე რომ ჩვენც შევეცადეთ, რომ დავხმარებოდით ამ საქმეს და დიდი მადლობა გამოცნობა ინტელექტს, რომლის სერიის ერთ-ერთი წიგნი გამოიცა და დღეს ამას აღვნიშნავთ. ეს წიგნი არის გამოცნობა ინტელექტის პროექტი, რომელშიც გათვალისწინებულია ყოველი შემოქმედის ისეთი მხარე, რომელიც ამ წიგნის გამოცემამდე უცნობია მკითხველი საზოგადოებისთვის, და ერთ-ერთი არის მუხრან მაჭავარიანის ჩანაწერები, რომელიც ეფუძნება მისი არქივიდან ამოკრებილ მასალას. ეს მასალა მოიცავს მისი ახალგაზრდობის დროინდელ, სტუდენტობის დროინდელ მასალას, გარკვეულ წერილებს, აზრებს, გამონათქვამებს, ლექსს წყობის საკითხებზე, სხვადასხვა საკითხებზე, და ვფიქრობ, რომ მკითხველი საზოგადოებისათვის საინტერესო იქნება ცოტა უფრო ყოფითი კუთხით მუხრან მაჭავარიანის დანახვა, მისი შემოქმედების დანახვა. და აქვე მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით და დიდი მადლობა გადაუხადო კულტურის სამინისტროს, რომელმაც დააფინანსა ამ წიგნის გამოცემა გამომცემლობა ინტელექტთან ერთად. შესწავლილი სიბრძნით გაწვანებდნენ თავს, როგორც ბევრი ვახერხებ ამას, ეს ნელი ცხადი არა, მან ჰქონდა თანდაყოფა და უკვე მუხრან მაჭავარიანის წიგნის წავედა პრეზენტაცია. მუხრანის სახელი, როგორც კი წარმოითქმება, ნებისმიერი თაობის, შემდგომ უფროსი და ჩემწებებრად უმცროსის ვაქცინ იცებ, წამოტივდება ვარიც იცებ მუხრან. ეს იყო დიდი ჩვენთვის. მინდოდა, რომ აუცილებლად ყოფილიყო ძალიან მშვიდი პოეტებისაც წიგნებს. ამ წიგნსაც აქვს თავისი მაგია. ანუ ვიზე 100% რაიდა მარია რილკევა, მაგრამ პროცესს სამართლში მივიდიან, ანუ უფროსი რაღაცას ბებეს ამბენაცალაც ხდება და მე ვხდები 30% რაიდა მარია რილკე, მე 20 მუხრან მაჭავარიანს აუცილებლად თავისი მოგია. აუცილებლად მომრავი მოგონება გვაქვს და თავადო ნანას მინდა ხოლო სიტყვაც და გადამზავო ჩანაწერებისა. ზუსტად, შეიძლება. პრობლემის ძალიან საფასო საკითხავს, ახალისებას რამდენიმე ადგილას. და ახლა წავიკითხავ ფრაზას. არაშ. და შემდეგ კიდევ რამდენიმე ადამიანს. პირველი რომ ეთასის თავობებზე გამოდიოდა. ქონდა მაში. ორივე იყო იმასთან დაკავშირებით, რომ დროულად არ შეშავდნენ, ამ რაღაცა მიგვიანი სულ და თავისი ხელით. არა ის, რომ თქვათ, მე მანქანას გადააბეჭდი, მაგრამ მე არასოდეს არ დამავიწყდება ამ დიდი კაცის აეში ეს. მე ამ შვიდლებს ვინახავში. კიდევ ერთი არაჩვეულებრივი ნააზრები დიდი პოეტისა, რომელსაც უპირველეს ყოვლისა, აქ არის პუბლის წიგნიდან ჩანაწერები, აქ არის რამდენიმე ფრაგმენტს წავიკითხავ კრიტიკაზე, საერთოდ შემოქმედებაზე, ენაზე, სტილზე, რასაც